მელატონინი როგორც ძილის ჰორმონი, ყველა ვიცით, მაგრამ აღმოჩნდა რომ მელატონინის გარდა ძილის რეგულაციისა ძალიან დიდი და კარგი გავლენა აქვს ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობაზე და მათ შორის მენტალურ ჯანმრთელობაზე ძილის საკითხების მიღმა. აქედან მას უპირატესად მიეწერა როგორც ძილის ჰორმონის სახელწოდება. თუმცა უშუალოდ ძილში მისი მონაწილეობა იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რამდენადაც ხარისხიანი ძილის შენარჩუნება. ანუ თქვენ ახლა მაგდაკის პროფესიონალი ხართ, სწრაფი და ნელი ძილის ფაზების სინქრონიზაცია. იმიტომ რომ თუ ადამიანის ძილი არ არის სრულყოფილი და სწრაფი და ნელი ძილის მონაცვლეობა არ არის ადეკვატური, შესაბამისად ის ადამიანი არ არის გამოძიმებული და მას არ აქვს ხარისხიანი ძილი და ძილი ვერ ასრულებს იმ ფიზიოლოგიურ ფუნქციას მის ორგანიზმში, რაც უნდა ჰქონდეს მას მეორე დღისთვის, ანუ ორგანიზმი ჰქონდეს რეფრეშირებული, ასე ვთქვათ, ანუ განახლებული. დასვენებულ. გარემო ფაქტორები ძალიან ბევრია, რომ მელატონინის სინთეზი დაარღვიოს, ადამიანის ვერც ადეკვატური ძილი ექნება, ძილი თუ ადეკვატური არ ექნება, ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, მას ექნება სერიოზული მენტალური პრობლემები, რომელიც იწყება რითი ადამიანს უმცირდება მედეგობა სტრესის მიმართ.